დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები არიან პატარების დიდი შოუს მონაწილეები. ესე იგი, ცოცხალი ენციკლოპედია გუგა ნადირაძე და ამერიკათ მცოდნე კახი კვესელავა. მეგობრებო, აპლოდისმენტები შევეგებოთ. როგორი მხიარულება შემოიტანეთ სტუდიაში, როგორ შემოვარდით ეს ღიმილით, ენერგიულად, ძალიან კარგია, დაგმუხტეთ ჩვენს და დავიწყოთ მაშინ გახსნილად ვაცხადებ დღევანდელ გადაცემას. მადლობა. პირველი ერთი რაღაც მინდა რომ ვთქვა, ძალიან ლამაზი გოგონები გყავთ რა. ო! პირველი ერთი რაღაც მინდა რომ ვთქვა, რომ ხო, აბა? მეც მინდა რომ შოუმენი გახდეთ, ეგო ესეთი ლამაზი გოგონები რომ ყავდეს. შემიძლია ესა შოუ წავიყვანო, აბა გავაკეთოთ. შეგიძლია, მოდი მაშინ ჩემთან, ჩემთან. აბა მოვედით. ჯერ არ მოსულა და უკვე ადგილი წამართვა. ივატონო, გამარჯობა გუგა. გამარჯობა. მე გამარჯობა, ჩაარტყი. მე და შენ ვარ დღეს მოსულები სტუმრად. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, კახი კვესელავის ღამის შოუ. ოხ, შენგენაც ვალე. თქვენ რა თქვიათ და ისთვის მოხვედით აქ? ამ ლამას შოუ. დიდი მადლობა მოპატიჟებისთვის კიდევ ერთხელ. მე მქვია გიორგი გაბუნია, გიორგი ვარ გაბუნია და მოვედი რომ ხალხმა გამიცნოს და დამინახოს თქვენს შოუში. მე ვძლევ ამის შესაძლებლობა, მომეცემა იმედია და ერთ კურიოს გავიხსენებ სხვათაშორის. ესე იგი, ერთხელ ვარ გადაცემაში, ღამის შოუში, გიორგი გაბუნიასთან ერთად არის ესეთ ღამის შოუ, ხო და მოვიდა ვიღაც ბიჭი. წამართვა ადგილი დაჯდა და არი და მიყავს თქვენს ვერე იმას და მე ასე ვზივარ აქ. სასაცილო არაფერი წარე იყო, მაგრამ ახლა სასაცილოდ მაგსენდება. მაინტერესებს ვინა ეგ ბავში? სადმე აი ამ ადგილასა? სადმე ამ მერხის წინ? ეგ მე ვარ. იმედია არ მეტყვი ერთი კაცია მოსული და შენთან უნდა შემოსლაო და ვინმე პატარა ჯიმის არ შემოიყვან აქ. შეიძლება რომ დავბრუნდეთ ჩემს ადგილას და შენ ცოტა ხნით რომ გადმოინაცვლო, მე ისევ დავბრუნდეთ. თუ არ შეიძლება. შეიძლება რომ დააბრუნდეთ თქვენს ადგილას. ცოტა ხანი რომ წამაყვანინო გადაცემა და მე გავაგზავნოთ, მე დაგაბრუნოთ ჩვენს ადგილას. დიდი მადლობა. არაფის. ისა. ხო. რა მინდოდა? რა გინდოდა გუგა? მე მახსოვს ერთ დღეს აი ამ წელს 28 ივნისი რომ შენი ამერიკელები მოვიდნე და ის ბოქსინგები. კი ბატონო, ხო. მე მეფს უნდა რამე დავანახო. მიდი აბა გვიყურებენ ისინი და დაანახო. და პამ და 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 მეორეთ მეორეთ აღარ მოვლენ ისინი ჩვენთან შეეშინდათ, სავარაუდოდ ეხა შენ ისე მაგრად ღეროდი და ისე მაგრად იქნევდი ამ უჭებს, რომ რა ვიცი, აღარ მოვლენ სავარაუდოდ. შეიძლება ჯიმიც აღარ შემოვიდეს. კახი, ამერიკაზე იცი ძალიან ბევრი რამ. დიახ, მისი ისტორია, რევოლუცია, პრეზიდენტები და მისი ფულებიც. ვინ უნდა გამოხვიდე კახი რომ გაიზრდები, ამერიკის პრეზიდენტი თუ საქართველოს პრეზიდენტი? ანუ ამერიკის პრეზიდენტი ვერ ვიქნები, იმიტომ რომ ამერიკაში კი არ დავიბადე. და საქართველოს პრეზიდენტი ადრე მინდოდა, მაგრამ შეცვალე ჩემი აზრი. მე მინდა რომ გავხვდე წარმატებული ადამიანი თელ საქართველოში. ყველა ადამიანი რომელსაც კახი ქვია არის წარმატებული. მაგალითად კახი კავსაძე, კახი კალაძე, პატარა კახი ანუ ერეკლე მეფე. თუ და შენგენაცვალე, როგორი წინდახე მიერი ადამიანები ინც უყურებს და ქვია კახი წარმატებულები ხართ. ვინც გიყურებს? წარმატებულები ხართ. გუგა, შენ რა მითხარი ხა, იცი? მენდელევის სისტემა, იცი ხომ კარგად? ხო. იცი, და ქართული ამბანი უფრო მალე ისა, პირველი რომელი ისწავლე, ქართული ამბანი თუ მენდელევის სისტემა? მე უფრო ვიცი მენდელევის სისტემა ახლა. მეტრე ქართული ამბანი, ხო? ხო. ბატონო, მე ქართული ამბანი ვიცი, მენდელევის სისტემა არ ვიცი. ყველაფერში დამჩაგრეს ამ ბავშვებმა, უკვე 5 წუთის მოსული არიან და უკვე ვიჩაგრენ. ოცება რომ მე მქონდა ქიმიური დაბადების დღე. ქიმიური დაბადების დღე? ხო. ეგ რას ნიშნავს? კი ბატონო. კიდე მე კი გამიგონია ესა ქიმია, რაღაც ერთი ქიმიური რაღაცა, ქვია ის elephant's toothpaste. ანუ ცოტა. ო, elephant. თუ ვინ არის ის, ზაცო? ეს ვიყურებია მაკრობერმა გაგეთა. მაგარი ხარ, ოპა. თავისი შოუა, სტუმრად არიან, მაგრამ თავისი შოუა მოწყობილი. ჩვენ ორივე ოცნებობთ, რომ გავიცნოთ მაკრობერი.
ხო, მე წინა რა. მაგარი იუთუბერია. მაგარი იუთუბერია. კი ბატონო და მე მგონი იმას უფრო უნდა თქვენი გასმენა. Marco, if you're watching this, please come to me. Let's make experiments. Give me the best birthday ever right now. We are both subscribed, Mr. Marco. We are both subscribed. ეს არის Jimmy Fallon-ის show დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ. მე მითხომ Jimmy ვარ Fallon-ი. მე რა მაინტერესებს, ვიცი სკოლაში ხომ დადიხართ? დიახ. ხო და აი მასწავლებელი რაღაც გასწავლეთ. არის კიდე რამე ისეთი, რასაც მასწავლებლისგან სწავლობთ? ჩემმა ბებომმა სწავლა ეგეთი ეგრე მათემატიკა, ისე რომ გავერთ და მე ძალიან მომეწონა. ბებო, თუ შენ ამას უყურებ, მიყვარხარ ძალიან, ნუნუ ბებო. ნუნუ. მოვიკითხოთ, ბებოს რა ქვია, გუგა? ნუნუ. მოვიკითხოთ ქალბატონი ნუნუ დიდი სიყვარულით და პატივისცემით ჩვენი გადაცემიდან. ინგლისურად შეგიძლიათ ახლა ჩვენ მომიმართოთ ჩემს მაყურებელს, რომ უთხრათ, რომ ეს იყო გიორგი გაბუნიას ღამის შოუ. Да, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. Okay, so anybody who is like no English, this was the show of George Gabunis Gabunias show. Night show. Yes. Goodbye. Goodbye. Goodbye, everybody.